ძიმა ბატონო. ხინკალი თუ გიყარშენ. როგორა რაღაც. ოღონდ გააჩნია გაკეთებულს. არ ვიცი არის კაც მე პირადად ხინკალმა ერთ აღმოჩენამდე მიმეყვანა. აღმოჩენამდე? რაღაც ნიუტონის კანონია? არა, არა. შავა. კუჭის კანონია ეს, გადასა. არა, ახლა ვიაგეხსნი აგერხარ შენ და აგერ ვარ მე. მიდი. ხინკალი გრასიმე რაც უფრო ხშია სანატრელია უფრო. ხოდა შეხვალ სახინკლეში რამდენიმე ჯელი. დგახარ იქში, მაგრამ ჯერ სხვებს გამუგა. ნერწყვი გეძალება და შენატრიმად. მოახწევს ბოლოს როგორც იქნება შენი რიგი და მოგაწვდის, მაგრამ რას მოგაწვდის მე ხინკლე იგი? ოღ ცხელს აორთქლებულს ჯადოს ნურ ლანგარს. სულ ციმციმ მოგაქვს და მრგვალ მაგიდას წრეშე მოარტყამ ფეხზე დამდგარნი. მერე თქვენში ყველაზე უფრო დადებითი პიროვნება მეზობლებიდან შავ წიწაკას ინათხოვრებს და მოაყრის, მაგრამ რას მოაყრის? ოჰო, მწვავეს, მადიანს, ველს, მთლადად ტოვდები. კარგი ხარ, შავა. რატკინა ცხელია კაცო? ცხელია. ცხელია. მე შეკაცო აიღებ თხილად, შეუბერე სული კარგად და კვირვებით გესმის, შიგ ცენტრში რომ მოარტყა, უბერე და მე თხილად მოკბიჩე პატარასეთ, ახლა იქ ჩაბერე, ოხში ვარ, ოხ, ზე ცხირპირზე გელამუნება და შეიწოვე მე ეს გულბოხ დამთუთკავიცვენი რაცნარია და მე რო აგრილდება პატარაზე. ჭე ხალხე და იფიქრე გუნებაში ნეტარები და ის გონკეთე და მე მორიგი ჭიპის იმაში ურნაში ჩასაგდება დახრა რომ გაგიჭირდება ე მაშინ მოიხნეშებ და გაიფიქრე გუნებაში იქნება მე ხო არა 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 დაბისია აგერ იქითას დასტი აგერ გვერდითა მოგიდე ხელი კაცო მოგიდე ნუკცხადია მოგიდე ხელი ა რა ცხარია დააყოლე მე კაფალუდი ხელს ვერ ჩაგირეცხს კოხტალამაზა თუ რა ახლა აქეთა შეხედე როგორ გიყურებს როგორ გეყვეწება ნუ ეთყი ვარს გაფიცე ყველაფერს მოგიდე ხელი კარგი ხარ შავა ბატონო სიმა სონთქვა გიჭირს არა რა ბანა სირბილით ხომ არ დაღლი აი იმ კანონს ბოლოს მაინც აღმოაჩენ ბატონო სიმა რომ დანაყრდები კი არა უკაცრავად პასუხია ვცლად რომ გაძღები რომ დაუძლურდები მოფომფლოვდები თვალზე რული ჩამოგაწვება გუნებაში ბუნდოვნად იგრძნობ რომ ისევ ის ბითური ხარ რაც მანამდე იყავი ხინკლის ჭამამდე კუჭის კანონი ეს